სტრასბურგის სასამართლომ 2019 წლის ივნისში თბილისში აქციების საქმეზე მოქალაქეების სარჩელი განიხილა და დაადგინა სტრასბურგის სასამართლომ გადაწყვეტილებით დაკმაყოფილდა სარჩელის ნაწილი და კომპენსაციის გადახდა დაიკისრა საქართველოს ხელისუფლებას როგორც სტრასბურგის სასამართლოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია კონვენციის დადგენილი არის 2019 წლის 20-21 ივნის გამართული აქციების დროს ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მესამე მუხლის პროცედურული ნაწილის დარღვევა. კონვენციის ამ მუხლით აკრძალულია არაადამიანური აღირსების შელახავი მოპყრობა. აპლიკანტები ამტკიცებდნენ, რომ მათ მიერ მიღებული ტრავმები სახელმწიფოს მიერ ძალის გადამეტების შედეგია და ამ საქმის გამოძიება არ არის ეფექტური. სასამართლომ სარჩელის ეს ნაწილი დააკმაყოფილა და სახელმწიფოს აქციების დროს დაზარალებული მოქალაქეებისთვის სხვადასხვა ოდენობის კომპენსაციის გადახდა დააკისრა საერთო ჯამში 154,000-მდე ევრო. ამასთან სასამართლომ თავი შეიკავა ევროპული კონვენციის მესამე მუხლის არსებით ნაწილზე, ასევე მეათე მუხლის აზრის გამოხატვის თავისუფლება და მ-11 მუხლის შეკრების თავისუფლება შესაძლო დარღვევის შესახებ გადაწყვეტილების გამოტანისგან გაითვალისწინა რა მიმდინარე გამოძიების მასშტაბი და შიდა სახელმწიფო დონეზე ფაქტობრივი ელემენტების შემდგომი გარკვევის საჭიროება. ასევე სუბსიდირებისა და პასუხისგებლობის გაზიარების პრინციპის მნიშვნელობა აღნიშნულია ევროპის სასამართლოს განჩინებაში. სასამართლომ არ დააკმაყოფილა მოქალაქეთა სარჩელის ნაწილი, რომელშიც მოსარჩელეები ამტკიცებდნენ, რომ სახელმწიფომ ასევე დაარღვია ევროპული კონვენციის 38-მე მუხლი, რომელიც საქმის განხილვას ეხება. კერძოდ აპლიკანტები ამტკიცებდნენ, რომ მთავრობა არ შეასრულა მოვალეობა და წინასწარ არ მიაწოდა ინფორმაცია სასამართლოს მათ საქმესთან დაკავშირებით მოვლენებზე. კონკრეტულად კი ახალ კანონმდებლობაზე ასევე სასამართლომ დაადგინა, რომ ევროპული კონვენციის მ-13 მუხლის ეფექტური სამართლებრივი დაცვის უფლება დარღვევის გამოკვლევის საჭიროება არ დგას. როგორი გამოხმაურება მოყვა თბილისში სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას დეტალებით ხატია ჯამალაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში ხატია გისმით. მას შემდეგ რაც სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება გამოქვეყნდა 2019 წლის 20-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით, ბუნებრივია ჩვენ დავინტერესდით თუ როგორი იყო გიორგი გახარიას პოზიცია აღნიშნულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ამ დროს გიორგი გახარია იყო შინაგან საქმეთა მინისტრი და ის ხელმძღვანელობდა აღნიშნულ პროცესებს, რომელიც მიმდინარეობდა პარლამენტთან მიმდინარე აქციის გარემოებებთან დაკავშირებით. დღეს აღნიშნულ საკითხზე განცხადება გააკეთეს გიორგი გახარიას პოლიტიკურ გუნდში პაიმის პარტიაში. მისი სახელით ისაუბრა ნათია მეზრუშულმა და მან განაცხადა, რომ დღეს აღნიშნული გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ დადასტურდა პოზიცია, რასაც ისინი ამდენი ხნის განმავლობაში იმეორებდნენ, რომ აქცია თავდაპირველად იყო მშვიდობიანი, ხოლო მას შემდეგ, რაც გარკვეულმა პოლიტიკოსებმა წაახალისეს, რომ 300-დან დაახლოებით 1000 მოქალაქემდე, რომ მათ დაეწყოთ პარლამენტის შტურმი და ისინი ძალადობრივად შესულიყვნენ საკანონმდებლო ორგანოში, სწორედ ამის შემდეგ გამოიყენა საპოლიციო ძალებმა სპეციალური საშუალებები. ნათია მეზრუშული არმალოს და ადასტურდა, რომ აქციაზე მართლაც იყო გამოყენებული რეზინის წყვეები, თუმცა ამას ჰქონდა ინდივიდუალური გადაწყვეტილებების სახე და ეს იყო ცალკეული შემთხვევები. როგორც ნათია მეზრუშვილი ამბობს, ეს არნიშნავს იმას, რომ ყველა შემთხვევაში, როდესაც რეზინის წყვეები გამოიყენეს საპოლიციო ძალების წარმომადგენლებმა, ეს ყველა შემთხვევაში იყო კანონ დარღვევა. მისი განცხადებით საქმეზე გამოძიება გრძელდება. გიორგი გახარია არ გაურბის არც პოლიტიკურ და არც სამართლებრივ პასუხისმგებლობას. ის მაშინვე გამოძიების დაწყებისთანავე იმყოფებოდა როგორც საკანონმდებლო ორგანოში, ასევე მას ჰქონდა მედიასთან კომუნიკაცია, ასევე საგამოძიებო უწყებაში. ნათია მეზრუშვილის განცხადებითვე გიორგი გახარიას ბრალეულობა აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით არ იკვეთება. დღეს ჩვენ ასევე დავინტერესდით თუ როგორი პოზიცია ჰქონდა ნიკა მელიას, რომელიც იმ დროისთვის მას წაუყენეს ბრალი პარლამენტში შეჭრის ბრალდებით. ნიკა მელიას დავუკავშირდით ჩვენ მის პოლიტიკურ პარტიას, თუმცა როგორც ჩვენ განგვიმარტეს, მას არ სურს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განმარტებების გაკეთება. სტრასბურგის გადაწყვეტილება გახდა პოლიტიკური შეფასებების საგანი. დღეს, როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, გიორგი გახარიამ უნდა აიღოს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა, რადგან მართლაც იკვეთება გარკვეული ხარვეზები საგამოძიებო პროცესში. დღესვე განცხადება გააკეთა ასევე ქართულ ოცნების წევრმა ბექაოდი შარიამ და მან განმარტა და გარკვეულ დეტალებზეც ისაუბრა, რომ მაშინ 20-21 ივნისის მოვლენების დროს დეპუტატები იყვნენ წინააღმდეგი, რომ რაიმე სპეციალური საშუალებები, ძალადობრივი საშუალებები გამოეყენებინათ აქციის მონაწილეობა.
ნაწილეების მისამართით, თუმცა ბექა ოდიშარია ამბობს, რომ მას არ შეუძლია დეტალებზე საუბარი, თუ არ ექნება კოლეგების ნებართვა, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ მას ეს ნებართვა ექნება, მას შეუძლია ღიად პოლიტიკურ დებატებში, ან თუნდაც პირდაპირ საეთერო საშუალებით ისაუბროს აღნიშნულ მოვლენებთან დაკავშირებით. Strasburgis sasamartlos gadaqvetilebam daadastura is rasats qoveltvis vambobdit 20 ივნისის აქცია დაიწყო მშვიდობიანად და გახდა ძალადობრივი. Ადგილი ჰქონდა პარლამენტზე ცალკეული პოლიტიკოსების მიერ ორგანიზებულ ძალადობრივ შტურმს და პარლამენტში შეჭრის მცდელობას. პოლიციის მიერ გამოყენებული ძალა იყო ლეგიტიმური, მხოლოდ ცალკეულ შემთხვევებში ჰქონდა ადგილი უფლებამოსილების გადამეტებას, რასაც შედეგად მომიტინგეების ჯანმრთელობის დაზიანება მოყვა. სასამართლომ დაადასტურა, რომ 300-დან 1000-მდე მომიტინგე ცდილობდა პოლიციის კორდონის გარღვევას და პარლამენტში შეჭრას, რასაც მშვიდობიანი მომიტინგეების უკან დგომი ნაწილი ვერ ხედავდა. სასამართლომ დაადგინა, რომ რეზინის ტყვიების გამოყენება მოხდა ცალკეულ შემთხვევებში ინდივიდუალურად და არა უშუალოდ მინისტრის ბრძანებით, რაც რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ ზოგადად რეზინის ტყვიების გამოყენება უკანონო იყო და ყველა შემთხვევაში გადამეტებით მოხდა. არ მინდა ეს გადაწყვეტილება ისე გაგვიგოს მაყურებელმა, არც მედიამ, არც პოლიტიკოსებმა, არც საზოგადოებამ, არც იმ ადამიანებმა, რომლებიც ახლა აქციაზე დგანან, ოცნებას უფლება აქვს, რომ რეზინის ტყვიები და სხვა სპეციალური საშუალებები ისე გამოიყენოს, როგორც ამას აი ბოლო ორი აქციის მიმდინარეობისას იყენებდა. მათ ამის უფლება არ ქონდათ. ეს აქცია განსხვავებით 20 ივნისის აქციისგან, აი დღეს რაც ქუჩაში ხდება, ეს არის მშვიდობიანი აქცია. მე მისურვებდი, რომ პირველ რიგში მოვისმინო გიორგი გახარიას და მისი პარტიის წევრების პასუხი ამის თაობაზე. აქვე იყო ნახსენები სახალხო დამცველის იმდროინდელის გარღვეული ანგარიში და მე დავსვავდი შეკითხვას და საზოგადოებას მიმანიშნებდი, თუ ვინდა ვინ იყვნენ ერთად 20 ივნისს ხელიხელ ჩაკიდებულები. შემთხვევით გიორგი გახარია და ნინო ლომჯარია ხომ არა? აი მათ გასცენ ჯერ პასუხი, რა მოხდა, როგორ მოხდა, ვინ გასცა ბრძანება ამ ტყვეების გამოყენების შესახებ. მე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ და მე ამის მოწმე ვიყავი, რომ პარლამენტის წევრები ვიყავით აბსოლუტურად წინააღმდეგები და უბრალოდ მე არ მაქვს ახლა უფლება დავასახელო ჩემი კოლეგები, თუმცა თუ მათი ნებართვა მეკნება, მე შემი ძინა ნებისმიერ პირდაპირ ეთერში დავჯდე და მოგიყვეთ იმ მოვლენების განვითარების შესახებ, როგორც ვითარდებოდა ეს მოვლენები 20 ივნისს. ქართული ოცნების დეპუტაცია საპარლამენტო იყო აბსოლუტურად წინააღმდეგ იმისა, რომ გამოყენებულიყო ნებისმიერი რეზინის ტყვიები თუ სხვა, მაგრამ მოხდა იმდაგვარად, რომ მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. ყოველ შემთხვევაში ასე მოსჩანს. მესამე მოხლი ითვალისწინებს არასათანადო მოპყრობას. არასათანადო მოპყრობის ტექნიკურ ნაწილში არის სერიოზული გადაცდომები დადგენილი. ამავე დროს მითითებულია, რომ აქცია იყო აგრესიული, ემუქრებოდა სახელმწიფოს წესრიგს, სახელმწიფო წესრიგს და მის მიმართ ზომების გამოყენება დაშვებული იყო. თუმცა ტექნიკურ ნაწილში არის შენიშნები, უფრო მეტიც, კომპენსაციებია განსაზღვრული კონკრეტული პირების მიმართ. რასაკვირველია, არც გამოძიების ეტაპზე და არც ქმედებების ეტაპზე არ იყო გათვალისწინებული გარკვეული სტანდარტები, რომელიც ევროპას, ევროპულ სტანდარტს ახასიათებს. და ამასთან დაკავშირებით სტრასბურგმა დაადასტურა ის, რასაც უკვე რამოდენიმე თვეა ვლაპარაკობთ. არც გამოძიება იყო სათანადო ჩატარებული და რასაკვირველია ქმედებებშიც სერიოზული გადაცდომები იყო. და რასაკვირველია გახარიამ და საგამოძიებო ნაწილის ხელმძღვანელობამ ამაზე პასუხისგებლობა უნდა აიღოს. პოლიტიკური პასუხისგებლობას რო თავი დავანებოთ, უნდა აიღოს სამართლებრივი პასუხისგებლობა. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას დღეს გამოეხმაურნენ იუსტიციის სამინისტროში. მინისტრის მოადგილე ბექა ძამაშვილმა გააკეთა განცხადება და მან განმარტა, რომ სულ აპლიკანტები ხუთი მუხლის დარღვევას დაობდნენ, საიდანაც მხოლოდ ერთ მუხლზე ისის ნაწილობრივ დადასტურდა გარკვეული ხარვეზები და დარღვევები. ბექა ძამაშვილის განცხადებით, რაც შეეხება საგამოძიებო პროცესის გაჭიანურებას, ამ პერიოდს დაემთხვა COVID პანდემია და სწორედ შეიძლება ეს გარემოება იყოს გამოძიების გაჭიანურების ერთ-ერთი საფუძველი. მისივე განმარტებით, საქმეზე გამოძიება გრძელდება. Gracias por ver el video.
მომჩვენები სტრასბურგის სასამართლოში დაობდნენ ევროპული კონვენციის 5 მოხლის დარღვევაზე და დღევანდელი გადაწყვეტილებით ევროპულმა სასამართლომ დარღვევა დაადგინა მხოლოდ 1 მოხლის ნაწილში და ისიც ნაწილობრივ მხოლოდ გამოძიების ეფექტიანობის კონტექსტში. უნდა აღინიშნოს, რომ ეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო არის უფრო ფართო კონტექსტში, ზოგადად როდის აქვს ხოლმე შესაძლებელი სახელმწიფოს გამოიყენოს ძალა. და ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაში პირდაპირ წერია, რომ როდესაც პროტესტანტები, დემონსტრანტები ახდენენ პოლიციის თანამშრომლებზე თავდასხმას, არის მცდელობა, რომ პოლიციის კორდონი გაარღვიონ და სახელმწიფო უწყებებზე მოხდეს ძალადობრივი თავდასხმა, ამ შემთხვევაში საუბარი არის პარლამენტის შენობაზე. ევროპული სასამართლოს შეფასებით სახელმწიფოს აქვს აბსოლუტურად ლეგიტიმური უფლება გამოიყენოს სპეციალური საშუალებები, გამოიყენოს ძალა და უფრო მეტიც ამ კონკრეტულ საქმეში ევროპული სასამართლოს შეფასებით, როდესაც საკითხი არის ცალკეული დემონსტრანტების მხრიდან ხდება განსაკუთრებით ძალადობრივი ფორმების გამოყენება და თუ სამართალდამცავს გაუჩნდება, ასე ვთქვათ, განცდა იმისა, რომ საფრთხე ექნება საკუთარ ან სხვების სიცოცხლეს, აი ამ საფრთხის აცარიდებლად ცალკეულ შემთხვევებში შესაძლოა რეზინის წყვების გამოყენებაც კი იყოს გამართლებული. ეს არის ევროპული სასამართლოს შეფასება. პოზიტიურად არის შეფასებული, რომ დაზარალებულობის უმეტესობას მიენიჭა შესაბამისი სტატუსი და გამჭვირვალობაზე არის, ასე ვთქვათ, ყურადღება გამახვილებული, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქმეში იყო გრიფიანი მასალები, სახალხო დამცველს მაინც მიეცა შესაძლებლობა საქმეზე ქონოდა წვდომა და შემდეგ სახალხო დამცველმა, ასე ვთქვათ, ანგარიშიც გამოაქვეყნა. თუმცა მიუხედავად ამ გარემოებებისა, გამოძიების ნაწილში ევროპულმა სასამართლომ მაინც დაადგინა ხარვეზი, რადგან მისი შეფასებით უკვე 4 წელიწად ნახევარია გრძელდება გამოძიება და ასე ვთქვათ, შემაჯამებელი საბოლოო სურათი, საბოლოო დასკვნა საქმეზე არ არის, რომელიც სრულად აღწერდა იმ გარემოებებს, თუ რა გარემოებებში მოხდა ძალის გამოყენება და ცალკეულ შემთხვევებში ადგილი ხო არ ქონია, ასე ვთქვათ, ძალის გადამეწებას. სტრასბურგის სასამართლომ 2019 წლის 21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით გადაწყვეტილება დღეს გამოაქვეყნა, სადაც დაადგინა, რომ გარკვეულ მუხლებთან დაკავშირებით არაეფექტურ გამოძიებასთან და არაადამიანურ მოყვებასთან დაკავშირებით იყო გარკვეულწილად დარღვევები და საქართველოს სახელმწიფოს 4 მოქალაქის მიმართ კომპენსაციის გადახდა დაავალა. მადლობა, ეს ხატია ჯამალაშვილი იყო.